არიცით ლოქოს დაჭერა. ძველები იტყოდნენ აი ლეგვის ფურცელი როგორც გამოჩნდება თუ არა ლოკომოტივსა. მე ვიჯერ როგორ. ყოველ დაბადების დღეზე აპრილში, გაგრას აპრილში იწყება. მარტის ბოლოს აპრილში საქმეა ლეგვი ფურცელს ისხამს. ხო და მოვდივარ სათევზაო, თქო ახალი მთვარე უნდა იყოს. ძველი მთვარე არ შეიძლება. არ უყარს ლოქოს ნათელი ღამე. ბნელი ღამე უყარს და ბნელი ღამე შესაბამისად ახალ ნახევარ მთვარეზე ზევით არ უნდა იყოს. და ყოველთვის უკეთესია როცა იკლებს ან ახალია. სამეგრელო აპრილის დღეები და სენაკის ახალი მთვარე. ასეთია თევზაობისთვის საუკეთესო გარემო. და თუ ამ იდილიას მეთევზის დაბადების დღეც ემატება, მთვარესთან ერთად უკვე ვარსკვლავებიც მისკენა. ცნობილმა სპორტსმენმა, მონადირემ და მეთევზემ გამართლებას თავისი მრავალწლიანი გამოცდილებაც დაუმატა და გიგანტური ლოქო დაიჭირა. მასალას სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ასე გამარა. აუ რა ხელა. ვიჯექი თევზაობდით? დაკრა. მეგობარმა იგზნო რომ თევზმა მოწყვიტა ის ტიპტივა. შესაბამისად უცებ მივარდი და სადე და ჯერ თავიდან მეგონა უფრო პატარა, მაგრამ სანამ ნაპირამდე მოვიყვანდი ძალიან ძლიერი ძინამდებობა გამიწია. 1-4 წლის წინ დაუჭირეთ მამაჩემმა 63-იანი. და მივხვდი რომ მაგაზე უფრო ძლიერია. ვერ 40 წუთამდე ვგლიდით. რამოდენიმეჯერ ამოვიდა ნახეთ რა სიტიდე იყო. რა თქმა უნდა გაგვიკვირდა. ამ ძალიან ისე არა რომ გავგიშდით აუ რა მაგარი თევზი და რაღაც. იმიტომ რომ ყოველ წელს ვიჭერთ ხომ გითხარით შარშან დაუჭირეთ 57-იანი ერთი, მეორე 16-იანი, 57-იანი გავუშვით, 16-იანი შევჭამეთ. არ ეგ ყველაზე დიდია ჩემ პრაქტიკაში. აქ რამდენი დღეა ხარაც ხართ ესეც როგ გითხარით? ა მეოთხე დღეა. მეოთხე დღეა და დაიჭირეთ მესამე დღეს. დაუჭირეთ მესამე დღეს. თან 61 წლის გავხდი ახლა და მინდოდა 61 კილოიანი რო ყოფილიყო, მაგრამ ავაცილი სადღაც 6 კი. სამი დღე და დიდი მოთმინება. ბუნება მეთევზის მიმართ გულუხვი აღმოჩნდა და მის ანკეს 79 კილოგრამი წონისა და 2 მეტრი და 16 სანტიმეტრის სიგრძის ლოქო წამოაგო. ლოქო არის ერთადერთი თევზი, რომელიც იჭირება, როცა წლევა ატმოსფერული არის დაბალი. იმიტომ რომ ყველა თევზი ამ პერიოდში ჩადის ქვევით. მოგლე და გორი დინარე უერთება ერთმანეთს. სპეციალურად არ ვიტყვი რა დინარეებია. მიხვდებიან მეთევზები, რატო არ ვამბობ. აი ამ შესართავში ვიჭერ ხოლმე. მე ხდება რომ ეს ორი დინარე მესამე დინარეს უერთება, ან იფიჭერ. ადგილ სადაც მის ცხოვრებაში რეკორდული ნადავლის მონადირება შეძლო, შეგნებულად არასახელებს. მიზეზი ეგრეთ წოდებული ბრაკები არიან, რომელთან დაპირისპირებაც მათ შორის სიტყვიერი მას ხშირად უწევს. ბრაკებს ეძახიან ბრაკონიერებს. ხშირად ეძავენ. ხოდა ანადგურებენ ამ ლოქოს. უფრო ლოქო ამაგათ აქვს სპეციალური აპარატები ისეთი, რომ ეძახის ამ ლოქოს, ლოქო მოდის და დენით კლავენ. არიან მეთევზეები, წოდები, მაგრამ უმეტესი ვინც ყველაფერს იცავს ამ თევზაობაში, სწორად თევზაობა, ანუ სწორად თევზაობა ნიშნავს იმას, რომ პირველი ბრაკონიერი არ უნდა იყო. მეორე ძალიან ბევრი თევზი არ უნდა დაიჭიროს, ახშირო წაიღო და ან გაგედო და ან ესა ქვია დაარიგო. ჩვენ გვაქვს ტრადიცია ესეთი, თუ ორს ვიჭერთ, ერთს უშვებთ. ნუ დღეს ერთი დავიჭირე გუშინ უფრო სწორედ და რადგანაც მეგობრებს დავპირდი, არ გაუშვა. სამაგიეროდ ბუნებას დავპირდი, რომ ახლოხანებში რამოდენიმე ცალ ლიფსიტას შევიძენ. ნუ ჩვენს ტრადიციაში თქვას მეგობრები ვაგროვებთ ანხას. ადრე ქარიკლაპიები გაუშვით, მერე კალმახები გაუშვით, ლოქოც გაუშვით და ეხლა ისევ აპირებ ამ დინარეში გათევზიანებას და ხობის წყალში. ამასობაში ჩვენ ჟურნალისტს უმართლებს და დროების ობიექტივში საკმაოდ დიდი ზომის ქარიკლაპიას დაჭერის კადრები ხვდება. თევზის დასაჭერად რამდენიმე სახის სატყუარა გამოიყენება, მათ შორის ტრადიციული პურიც და ჭიაც, ასევე ხელოვნური თევზის იმიტირებული სატყუარა, თუმცა გიგანტური თევზების მოსანადირებლად რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ისევ თევზებს იყენებენ, რაც თავის
თავად ნებისმიერი მეთევზისთვის შესაშური ნადავლია. ეს ამას სპეციალურად ვიჭერთ, როგორც გითხარით, ისე ამოდენიმე დღე დავდივართ. ორი კაცი ვიჭერდა მერე აუზი გვაქვს სახში. და იმაში მერე ცოცხლად ყავს. მთელი წელი ყავს იმავში. ისევლემო მაგ თევზზე თუ აგია. რა ბედი ეწია ცნობილ თევზს. პირველი დავჭერით აქვე, ავწონეთ, უბრალოდ წავიღეთ, ავწონეთ. მერე აქვე ცხოვრობენ ჩემი მეგობრები, რომლებიც ხშირად გვაკითხავენ. გავანაწილეთ სოფელშიც. დავურიგეთ. ფეხა მეგობარი, დროის სასიამოვნოდ გატარება და რაც ყველაზე მთავარია, თევზაობა წესების დაცვით. გარემოზე ზრუნვა კეთილსინდისიერი მეთევზის ოქროს წესია.